მოგესალმებით ბატონო ბადრი. სამშვიდობოს. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ. ბატონო ბადრი, საქართველოს გარშემო იცვლება არამხოლოდ გეოპოლიტიკური რეალობა, არამედ გეოეკონომიკური რეალობაც მნიშვნელოვნად იცვლება. განუხრელად იზრდება ეგრეთ წოდებული სამხრეთის დერეფნის მნიშვნელობა, რომლის არ მარტო ნაწილია საქართველო, არამედ ერთ-ერთი საკვანძო ნაწილი არის ამ დერეფანში. და ფაქტია რომ აი ამ ცვლილებას აღიქვამენ რეგიონის მოთამაშეები და მოქმედებენ ამ ცვლილების იმისთვის რომ ამ ცვლილებას დაეწიონ. რას სად არის და რას აკეთებს ამ დროს საქართველო? თქვენ როგორ უყურებთ ამას? კიდევ ერთხელ სამშვიდობოს. მე ვფიქრობ აბსოლუტურად ისევე როგორც თქვენ რომ ეხლა საქართველოს არის უნიკალური შესაძლებლობები გახსნილი იმ თვალსაზრისით რომ ცხადია რუსეთის მოქმედებების გამო და მისი აგრესიის გამო უკრაინაში რუსეთმა საერთოდ დაკარგა ეკონომიკური პარტნიორი, საერთოდ პარტნიორის როლი და შესაბამისად უკვე მთელი ეს ნაკადები, რომელიც რუსეთს გავლით მიემართებოდა, ეხლა შესაძლებელია იქნეს მიმართული საქართველოს დერეფანზე, მოდი ესე ვთქვა, ხო? მაგრამ ამისთვის საქართველომ უნდა დაახვედროს რა, უნდა დაახვედროს ინფრასტრუქტურა, უნდა დაახვედროს პორტები შესაბამისად, გამტარუნარიანი რკინიგზა, მისი გაზდილი გამტარუნარიანობა და ეს არის ის აუცილებელი პირობა, რომელიც უზრუნველყოფს ტვირთების ამ ქვეყანაზე, ანუ ჩვენს ქვეყანაზე გავლას. სამწუხაროდ ჩვენ არც ერთი გვაქვს და არც მეორე, ანუ უნიშნავი პროექტი იქნა შეჩერებული. ანაკლის პროექტის გულისხმობ, მაწყვლოვანი პორტის პროექტი იქნა შეჩერებული საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მიერ და თავდასხმა მოხდა პირდაპირ თქვა ინვესტორებზე, უპრეცედენტო რამ და ინვესტიციების ექსპროპრიაციას კი მოახდინეს. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, საქართველომ დაკარგა სრულიად საინსტიტუციო მიმზიდველობა და სამი წელი გავიდა და იქ არაფერი არ მოხდა და ვერც მოხდებოდა. და ქართულის ინსტიტუტში ვერც მოხდება, როგორც შანსი, იმიტომ რომ თავის დროზე ის მიზეზები, რის გამოც ეს პროექტი იქნა შეჩერებული ქართული ოცნების მხრიდან, ეს მიზეზები ქართულის დაფუძნებელს კვლავ აქვს. ხო, შესაბამისად სამწუხაროდ დღევანდელი ლეგენდარული ფრაზა რომ ამერიკელებს არაფერი ესაქმებათ შავ ზღვაში და ამით მხოლოდ შეიძლება ჩინელები და რუსები დაინტერესდნენ, ნუ ამ წუთას ამ აღქმას სერიოზული პრობლემა უდგას, იმიტომ რომ ფაქტია რომ დასავლური ინტერესი შავ ზღვაში ძალიან იზრდება, ხო? ახლა ჩვენ უნდა გვესროს, რომ მისი აღქმა შეიძლება არ შეიცვალა, მაგრამ რეალობა არის შესრული აბსოლუტურად. ამიტომ ცხადია, რომ ქვეყანა ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი ზიანი მიიღო, რომ ამ წუთას ჩვენ არ აგვაქვს ის ინფრასტრუქტურა, ასე ვთქვათ, ღრმაწყლოვანი პორტი. ანაკლეში აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში ვიქნებოდით ახლა ჩვენ და რომ არ მოხდარიყო ეს თავდასხმა ამ პროექტზე, პროექტი დღეს იქნებოდა გამართულად მომუშავე და ქვეყნაში დიდი შემოსავლის მომტანი და უამრავი სამუშაო ადგილი იქნებოდა შექმნილი. ამავდროულად რკინიგზის გამტარუნარიანობაზეც არის ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ რკინიგზა მოითხოვს მოდერნიზაციას და ჩვენი რკინიგზა ნამდვილად არ არის მოდერნიზებული. შესაბამისად, აქაც არ ვიცით რამდენს დავკარგავთ იმის გამო, რომ კინი გამტარუნარიანობა არის დაბალი. ამავდროულად ჩვენი მეზობელი ქვეყნები, მათ შორის აზერბაიჯანი, ჩვენი პარტნიორი, ეკონომიკური პარტნიორი ქვეყანა ყაზახეთი, ისინი დროს არ კარგავდნენ საქართველოს ხელისუფლებისგან განსხვავებით და აქვთ თანამედროვე პორტები კასპიის ზღვაზე, რომელსაც შეუძლია დიდი რაოდენობის ტვირთის გატარება. და მოთხოვნა ასეთ პორტებზე გაიზარდა სწორედ იმის გამო, ჯერ კიდევ რუსეთის მიერ აგრესიის დაწყებამდე არსებობდა დიდი ინტერესი შუა აზიიდან ტვირთების გამოგზავნის ალტერნატიული გზების ყოველ შემთხვევაში. ახლა უკვე უალტერნატივო შეიძლება გახდეს. უალტერნატივოა და იმ პირობებშიც კი ჩინეთიდან ტვირთების რამდენიმე ტვირთით სავსე რამდენიმე მატარებელი რამდენიმე ეშელონი იქნა გამოგზავნილი იმისათვის რომ შემოწმებულიყო რამდენად სწრაფი იქნებოდა ამ გზით ამ დერეფანით ჩინური ტვირთების გადაზიდვა ევროპის მიმართულებით. და აღმოჩნდა ეს საკმაოდ ეკონომიკურად დროში და მაგრამ კიდევ ერთხი მაგრამ ხდება აქ ჩვენ არ აგვაქვს სათანადო ინფრასტრუქტურა, ამიტომ მხოლოდ ჩვენი ლოკაცია არ არის საკმარისი იმისათვის, რომ საქართველოს მართლაც შეასრულოს უნიშნავანსი როლი როგორც ეკონომიკური და სატრანსპორტო დერეფნის. და ეს დერეფანი ამ შემთხვევაში გულისხმობს უზარმაზარ სიკეთეებს და შესაბამისად ამ სიკეთეებს ამ წუთას ჩვენ ვერ ვიღებთ სწორედ იმის გამო, რომ საქართველოს არ გააჩნია სათანადო ინფრასტრუქტურა, რომ შეასრულოს
ის როლი, რომელიც ახლა ჩვენ შეგვიძლია შევასრულოთ. ბატონო ბადრი, ჩვენ უკვე გარდა ენერგეტიკისა, ამ შემთხვევაში გაზზე და ნავთობზეა ხო ძირითადად საუბარი, როცა აზერბაიჯანისგან მარაგების შევსებაზე საუბრობს ევროპა. მაგრამ უმნიშვნელოვანესია ტვირთები, რაზეც თქვენ თავად ისაუბრეთ. პრეზიდენტმა ალეომაც ისაუბრა ამაზე გუშინ და სხვა შორის მან თქვა რომ აი ტვირთების მიმართულებით ქართული პორტების მნიშვნელობა იზრდება. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოусმინოთ სხვა შორის ილხამ ალევის გუშტელ განცხადებას და შემდგომ დავსვამ კითხვასაც. აზერბაიჯანი აპირებს ექსპორტზე გაიტანოს ელექტროენერგიას საერთაშორისო ბაზრებზე და რა თქმა უნდა ჩვენი მარშრუტი აუცილებლად გაივლის საქართველოს. კასპიის ზღვის გავლით შესაძლებლობა გვაქვს 157 მეგავატი გავიტანოთ ექსპორტზე. ყველა ქვეყნის ინტერესია რომ გაიზარდოს ბაქო-თბილისი ყარსის მიმართულება და მოხდეს საქართველოს პორტების გამოყენება, რათა თვითბრუნვა ცენტრალური აზიიდან ევროპისკენ წავიდეს. მიგვაჩნია რომ ამ პოტენციალის გაზრდის შესაძლებლობა გვაქვს. ახლა რეალობა იქნება და ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. საერთო ჯამში იმ ფაქტორის გათვალისწინებით რომ ენერგომატარებლებზე მოთხოვნა მზარდია. საქართველოს და აზერბაიჯანი წარმოდგენილნი არიან ერთ ფრონტზე. ერთად ვიმუშავებთ, რათა ჩვენი ეროვნული ინტერესები, ორი მოძმე ერის ინტერესები, ისეთ მნიშვნელოვან ურთიერთობებს ქმნიდეს, რომ სოფლიოსაც მოუტანოს სარგებელი. ბატონო ბადრი, ეს არ არის ერთადერთი ადგილი საქართველოს, სადაც ალიევი ამაზე საუბრობდა. ის ამაზე საუბრობდა ბრიუსელში, ვენაში, ბაქოში, როცა ევროპელ ლიდერებს ხვდებოდა და პრაღაში სპეციფიკურ ფორმატებში, სადაც გადაწყდა, რომ აზერბაიჯანისგან მეც მიიღებს ევროპა. ამ ფორმატებში არასდროს არ ყოფილა საქართველო. თქვენ როგორ ხედავთ ეს რაიმე პოლიტიკის შედეგია, რაღაც გადაწყვეტილების შედეგია თუ რაღაც ქაოტური მართლობის შედეგი უფრო, რომ ამ ფორმატებში საქართველო იქნება? რამდენიმე ხედვის, რამდენიმე მიზეზია. ხედვის არ ქონა. უნარობა ჩვენ სამწუხაროდ დავკარგეთ საიმედო პარტნიორის აღქმა. გამომდინარე ქართულოს ნების ხელისუფლება, რომელიც რომელიც სახელი გაითქვა მოტყუებით ხელმოჭერილი ხელშეკრულებიდან გამოსვლით და ასე შემდეგ, ხო? ინვესტიციების ექსპროპრიაციიდან ყველაფერი სუდით, რითაც შეიძლება სამწუხაროდ ხელისუფლებამ გაითქვა სახელი სუდად, ხო? ამიტომ ის რომ ჩვენი ქვეყნის მხრიდან არ არის ამ დონის აქტივები, რასაც ჩვენ ხედავთ, მიგივე აზერბაიჯანის მხრიდან, სწორედ დაიხსნება იმით, რომ არ არსებობს შესაბამისად კვალიფიცირებული ადამიანების გუნდი, რომელიც შეძლებს ამ უზარმაზარი ეკონომიკური შესაძლებლობის გამოყენებაზე ზრუნვას და რომელსაც აქვს რეპუტაცია, მათ შორის საქმიანი რეპუტაცია, ხო? თუ ინტერესი არ არის, აი ეს რა ესეც ეს თავისთავად ინტერესის ნაკლებობა, ეს თავისთავად პრობლემა, მაგრამ მეორე მხრივ კვალიფიკაციის და პროფესიონალიზმის ნაკლებობას ხედავ პირდაპირ. დიახ, ხო? რეპუტაციის ნაკლებობას ხედავ პირდაპირ. ასე რომ ეს არის ეთყობა გუნდი ამ მიზეზების, თაიგული მიზეზების, რომელიც სამწუხაროდ არის სწორედ ამის გამაპირობებელი, რომ ჩვენ, ანუ ჩვენ როგორც ქვეყანა არ ვართ ისეთი აქტიურები, როგორც არის იგივე აზერბაიჯანი ახლა ამ შექმნილ ვითარებაში და ეს უნიკალური შესაძლებლობები, რომელიც ახლა მართლა საქართველოს გაუჩნდა, ამის არ გამოყენება ჩვენი თანამოქალაქეების სასარგებლოდ არის მართლაც დანაშაული. ამიტომ მე ვფიქრობ, მოცემულობა ის არის, რომ დღეს ჩვენ არ ყავს ის ხელისუფლება, რომელიც შეძლებდა ამ ვითარების ქვეყნის სასარგებლოდ გამოყენებას. ამიტომ ეს დაიწყება, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება და ეყოლება ამ ქვეყანას დემოკრატიული, კვალიფიციური, პროფესიონალებით დაკომპლექტებული ხელისუფლება. აი როცა ჩვენ საუბრობთ ეკონომიკაზე უფრო ფართოდ, ხშირად გაუგებარია ხოლმე რა, აი რას მოუტანს საქართველოს ეს დერეფნობა, რას მოიტანს ამ ტვირთების გატანა. რა კონკრეტული ეკონომიკური ეფექტი ექნება საქართველოს კონკრეტულ მოქალაქეებზე, რომ და მინდა რომ ვისაუბროთ საქართველოს ამჟამინდელ ეკონომიკურ ვითარებაზე, თქვენ თუ ხედავთ რაღაც ტიპის გამოსავალს აი ესეთი საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობით, მათ შორის. იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა დღეს უცნაურ ვითარებაშია. ერთი მხრივ ეკონომიკა იზრდება, მეორე მხრივ სამუშაო ადგილების ბაზარზე ეს მოქმედებას ვერ ახდენს, პირიქით სამუშაო ძალა ქვეყნიდან გაედინება, ინფლაცია მაღალია. აი ამ პერსპექტივიდან გამომდინარე, ამ რეალობიდან გამომდინარე, რას ხედავთ თქვენ პერსპექტივაში? ჩვენ რა გვეცმონეს, რომ ეს ეკონომიკური ზრდა, რომელზეც საუბრობს ხელმძღვანელი ხელისუფლება, ეს არ არის გამოწვეული, ასე ვთქვათ, ორგანული ფაქტორებით. ეს არის გამოწვეული რეგიონალური, ასე ვთქვათ, ვითარებით, ის რომ შემოდინება ხდება ჩვენი ჩრდილოეთი მეზობლიდან მისი მოქალაქეების დიდი რაოდენობით, რომელსაც ასევე თუ გულისხმობთ იმას, რომ იგივე სავალუტო კურსი არის ახლა მეტნაკლებად სტაბილური და
შესაძლებელი ეკონომიკური ზრდაო ამის შემცირება ის რითიც ხელისუფლება ამაყობს. პირდაპირ ვთქვათ რომ ეს არის გამპირებული იმით რომ რუსეთიდან ხდება შემოდინება დიდი რაოდენობის მოქალაქების ამავდროულად რუსეთში ექსპორტი გაიზარდა საქართველოსდან თუ ნახავთ ახლა ჩვენ ექსპორტის მონაცემებს ჩინეთი, რუსეთი და აზერბაიჯანი არიან წამყვანი, ასე ვთქვათ, მიმართულებები და სამცხარო ჩვენ ვერ ხედავთ თავარ რაც არის საერთოდ ეკონომიკის სიჯანსაღის მაჩვენებელი, ხო? ჩვენ ვერ ხედავთ იმას, რომ ქვეყანაში შემოდის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, იმიტომ რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ეს არ არის მხოლოდ სამუშაო ადგილები, ეს არის საექსპორტო რეჯანსაღი, საექსპორტო პოტენციალის ზრდა და ჩვენ გვჭირდება ისეთი მიმართულებები, როგორიცაა ევროკავშირი, შეერთებული შტატები. ასეთ ბაზრებზე გასვლა გვჭირდება, რომ იყოს სტაბილური, ხო, ჩვენი ექსპორტი. და ამისათვის გვჭირდება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ ქვეყანა თუ კი შეასრულებს კორიდორის, ანუ სატრანსპორტო დერეფნის ფუნქციას და ამის სარგებელს მივიღოთ პირდაპირ. ამას აქვს გვერდით სარგებელი, როგორც კი ქვეყანას აქვს კარგი ინფრასტრუქტურა, ეს თავისთავად ცხადია, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებთან ერთად ხელს უწყობს კვალიფიციური მუშახელის დას. კვალიფიციური მუშახელი, კარგი ინფრასტრუქტურა და როდესაც ეს ხელისუფლება შეიცვლება, ასევე კანონის უზენაესობა არის ის ფაქტორები, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის მიმზიდველობას საინვესტიციო კუთხით. და რაც შეეხება დერეფნის რა როლი შეიძლება ითამაშოს დერეფანმა, როგორც არამხოლოდ უშუალოდ ამ დერეფნის შედეგად მიღებული შემოსავლების კუთხით, არამედ რა დამატებითი ღირებულება აქვს, ხო, სატრანსპორტო დერეფანს. მაგალითად მოგიყვანთ იგივე ანაკლის მაგალის, როდესაც იაპონიის მთავრობამ გამოყო გრანტი ჩვენი მაშინ კომპანიის, რომელიც ანვითარებდა ანაკლიას, გრანტი იმისათვის, რომ შესწავლიყო თავისუფალი ეკონომიკური ზონის შექმნის შესაძლებლობა ანაკლიაში. ანუ რომ იაპონური კომპანიები განიხილავდნენ აქტიურად და ესეთი უმრავმრავი პრეცედენტია, სადაც იაპონური კომპანიების დიდი მონაწილეობით არის თავისუფალი ეკონომიკური ზონები, განიხილავდა და განიხილავს ეხლაც, თუ იქნება სათანადოპირობები შექმნილი თავისუფალი ეკონომიკური ზონაში ინვესტირებას საქართველოში. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იაპონური ტექნოლოგიების შემოსვლას, ეს ნიშნავს კვალიფიციური მუშახელის გაზრდას. ყველგან სადაც იაპონური ინვესტიციები შევიდა, იქ არის უზარმაზარი შედეგი სწორედ ადგილობრივი მუშახელის კვალიფიკაციის დისკუთხით. ამიტომ, როდესაც ჩვენ გამართული ინფრასტრუქტურა, სატრანსპორტო გზები არის გამართული, ეს იზიდავს დამატებით საწარმოო სიმძლავრების შექმნელ ინვესტორებს. ჩვენ გვჭირდება სწორედ საწარმოო სიმძლავრების შექმნა ამ ქვეყანაში, რომელიც შეუძლებელია სწორედ ისეთ ტიპის ინვესტიციების გარეშე, როგორც შეიძლება შემოვიდეს იაპონიიდან, შემოვიდეს განვითარებული ქვეყნებიდან, ჩვენი დასავლური პარტნიორებისგან. ჩვენ ვერ ვიყენებთ საერთოდ ვერც რომა და ყოველსმოცველ თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმებას აბსოლუტურად ვერ ვიყენებთ, იმიტომ რომ ეს იძლევა, სწორედ ეს არის ის მიმზიდველი ფაქტორი, რომელიც იგივე იაპონელი ინვესტორები უნდა დაინტერესოს, ხო? იმიტომ რომ იაპონიასა და ევროკავშირს შორის არის თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმება. და ამერიკასთან მსგავს შეთანხმება საერთოდ საუბარიც აღარ არის. ნუ თავის დროზე როცა პრეზიდენტმა ობამამ ეს საკითხი, ეს შესაძლებლობა საერთოდ ახსენა, ეს უკვე დიდი ამბავი იყო და შემდგომ საერთოდ დღის წესრიგიდან გაქრა ეს ამბავი, რომ საერთოდ აღარ მიბრუნებიან. ჩვენ რამდენჯერაც ჰქონდა ვიზიტი შეერთებულ შტატებში და საუბარი ჩვენს ამერიკულ პარტნიორებთან, რა თქმა უნდა მათგან არსებობს საუბარი, რომ ამ ინიციატივას ხარი დაუჭირონ, მაგრამ დღეს ხელისუფლება ამაზე არ არის კონცენტრირებული და აზრუნავს ამაზე. შესაბამისად, ეს შესაძლებლობა, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრის სრულად გახსნა საქართველოში წარმოებული პროდუქციისათვის, ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი საინვესტიციო ფაქტორი, რომ ამის გადაფასება ზედმეტად და ჭარბა შეფასება ძნელია, იმიტომ რომ სწორედ აზიელი ინვესტორებისთვის ხდება საქართველოს მიმზიდველი სწორედ იმის გამო, რომ საქართველოში წარმოებული პროდუქციისთვის ტარიფები და ყველა ბარიერი მოხსნილი იქნება ევროკავშირში, ევროკავშირის მხრიდან და შეერთებული შტატების მხრიდან შემდგომში. ეს უზრუნველყოფს სწორედ ჩვენი ღმარწმენი დიდი რაოდენობით ინვესტიციების მოზიდვას და საწარმო სიმძლავრების შექმნას ჩვენს ქვეყანაში, რაც აუცილებელია ეკონომიკის ჯანსაღი ზრდისთვის. ბატონო ბადრი, თქვენ ახსენეთ კვალიფიციური კადრების აღზრდა და ეს პრობლემა, რაც ამ შემთხვევაში ქართულ სამუშაო ბაზარს შეიძლება ქონდეს. თქვენ კარგად იცნობთ თავისუფლოს ბიზნესს და ქართული ბიზნესმენების ერთ-ერთი მთავარი საწუხარი ბოლო თვეებისა და ერთი წლის მანძილზე არის კვალიფიციური კადრების გადინება ქვეყნიდან.
ჩვენ ხედავთ რეალობას, როცა საშუალო რანგის მენეჯერები სხვადასხვა კომპანიებში, აღარ ვსაუბრობ სახელმწიფო უცხოებზე, პოლიციის უფროსებზე და სამინისტროს დეპარტამენტის უფროსებზე, მოდით ბიზნესზე კონცენტრირდეთ. აი საშუალო რანგის მენეჯერები ბიზნესში მიდიან ამერიკაში. ან ევროპაში, ძირითადად ამერიკაში, ხო, რასაჭიროა ხა შეფერდნენ, მექსიკის გავლით მიდიან ამერიკაში, რომ რაღაც პერსპექტივას იქ უფრო ხედავენ, ვიდრე ქართულ კომპანიაში, თქვათ 5000 ლარად მუშაობაში, მეტყობა ფაქტია, რომ აქ პერსპექტივა აღარ ჩანს მათთვის. როგორ ხედავთ, რის შედეგია ეს ერთი? არის თუ არა ეს რაღაც ეკონომიკური ფაქტორების შედეგი, თუ უფრო პოლიტიკური ატმოსფეროს გამოძახილია? და ასევე რა უნდა იყოს, აი მამუკა ხაზარაძემ ინიციატივით გამოვიდა, რომ საერთო პლატფორმა იყოს ბიზნესმენებს შორის. ხედავთ რეალურ შესაძლებლობას, რომ აი დღეს ქართულმა ბიზნესმა აი თქვენთან ითანამშრომლოს, როგორც ოპოზიციურ პარტიასთან ამ მიმართულებით? ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ იმ კადრების გადინება, რომელსაც ახლა ჩვენ ვაკვირდებით, ეს არის ძალიან დიდი ზიანის მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ესენი არიან კვალიფიციური კადრები, რომლებიც თავენ სამუშაოს ადგილად იპოვნიან დასავლეთში და ეს არის დაკარგული უზარმაზარი კაპიტალი, ადამიანური კაპიტალი ჩვენი ქვეყნისთვის. რატომ ხდება ეს გადინება, ხო? კითხვაზე ძირითადი მიზეზი რაც არის, მიზეზი არის უპერსპექტივობის განცდა. იმის განცდა, რომ ამ ხელისუფლების პირობებში ისინი ვერ შეძლებენ თავიანთი შესაძლებლობების სრულად რეალიზებას. იმიტომ რომ განათლება ადამიანს პირველ რიგში ჭირდება, რომ კონდეს ის გარემო, სადაც ის თავის რეალიზებას მოახდენს სრულად, ხო? ამ ვითარებაში ხედავენ, რომ სამწუხარო ამის შესაძლებლობა არ არის ქვეყანაში. ჩვენ თავის დროზე, როდესაც ჩვენ ვანვითარებდით ჩვენს კომპანიებს, მოახერხეთ, რომ უცხოეთთან ჩამოვიყვანეთ უძლიერესი და გამორჩეული კვალიფიკაციის მქონე ახალგაზრდები, პროფესიონალები და ისინი რატომ დაბრუნდნენ? ისინი დაინახეს, რომ მაგალითად იგივე ბანკის შემთხვევაში ის გახდა ლონდონის საფონდო ბირჟის ინდექსის მონაწილე და ასეთ ტიპის კომპანიაში მათთვის მუშაობა უკვე ძალიან პრესტიჟული, საინტერესო იყო და ამიტომ მიატოვეს ისეთ ბანკებს, როგორც არის ბარკლი, HSBC და დაბრუნდნენ ქვეყანაში და თავით ოჯახები დააბრუნეს აქ. ისევე სხვა კომპანიებში ჩვენ სწორედ ვეძებდით და ეს ქვეყანა უნდა ეძებდეს ესეთ ადამიანებს, ქართველებს, რომლებმა წარმატებას მიაღწიეს თავიანთ სფეროებში, შემდგარი ადამიანები არიან და მათ უნდა შეუქმნათ ისეთი პირობები, რომ პირიქით მათ დაინახონ თავიანთი თავის უკეთ რეალიზების შესაძლებლობა თავის სამშობლოში, ვიდრე იმ ქვეყანაში, სადაც ისინი არიან. ამისთვის აუცილებელია, რა თქმა უნდა, ის რომ ქვეყანაში შეიქმნას რეგიონალური საფონდო ბირჟა, განვითარდეს უფრო სწორედ და აქ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა დადებით შედეგებს მოიტანს ეს, თუ კი ჩვენ შევძლებთ, რომ კონდეს მეტნაკლებად განვითარებული საფონდო ბირჟა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კომპანიებს უჩნდებათ ალტერნატიული გზები კაპიტალის მოსაზიდად, აღარ არიან ბანკებზე დამოკიდებული, არამედ შეუძლიათ ფასიანი ქაღალდები გამოუშვან, თამასუქები, ასევე კაპიტალი მოიძინონ საფონდო ბირჟაზე და ეს კიდევ დამატებითი ფაქტორია ინვესტორებისთვის, იმიტომ ინვესტორი, როდესაც ქვეყანაში დებს ფულს, იმაზე ფიქრობს, როგორ დაიბრუნოს თავისი ინვესტიცია. დღეს ეს შესაძლებლობა ძალიან შეზღუდულია და საფონდო ბირჟის განვითარება სწორედ ამას მისცემს ჩვენ ქვეყანას, დამატებით მიმზიდველობას იმისათვის, რომ ინვესტორებმა უკვე საშუალო ზომის კომპანიებში განათავსონ თანხა. იმიტომ ყველას არ შეუძლია ხო ლონდონში წავიდეს, ან ვარშავაში წავიდეს, ან დიდ საფონდო ბირჟებზე. არის ძალიან ბევრი ჯანმრთელი კომპანია ჩვენ ქვეყანაში, რომელსაც ჭირდება დამატებითი კაპიტალი, მაგრამ ამას ვერ იზიდავს, იმიტომ რომ არ არსებობს საინვესტიციო ფონდები, არ არსებობს ნორმალურად ფუნქციონირებადი საფონდო ბირჟები. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ასეთ კომპანიებს არადოს საშუალებას დაამკვიდროს, დაიკავოს, შეაჩეროს კვალიფიციური კადრები, რომელიც თავიანთ შესაძლებლობებს ეძებენ უკვე ქვეყნის გარეთ. შეიძლება საფონდო ბირჟის ბრუნვა დღიური არის ხოლმე ესეთ დღებიც, არის 2 ლარი, შეიძლება იყოს 2 ლარი. სამარცხინო არის, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე ფაქტია თავისთავად. მაგრამ არავის არ უზრუნავს ამის განვითარებაზე, გეტყვით, არც არავის არ ესმის დღევანდელ ხელისუფლებაში ამის მნიშვნელობა. თუ შენ არ გესმის რაიმის მნიშვნელობა, არც განავითარებ მას. და ამიტომ არის, რომ დღეს ჩვენ ძირითადად ვხედავთ სწორედ ისეთ ტენდენციას, რაც გამოიხატება კვალიფიციური კადრების გადინებაში და არა პირიქით. ბატონო ბადრი, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ სატრანზიტო პოტენციალზე და თქვენ ახსენით, რომ სატრანზიტო პოტენციალის გამოყენებას მოყვება შემდგომ მთელი სტრუქტურული გამოღვიძება ეკონომიკის, ხო? ბევრი სფერო გამოიღვიძებს. რა გქონეთ, რა არის ის მიმართულებები, რაც ქართულ ეკონომიკისთვის იქნება საინტერესო? ზოგადად ახლა ეკონომიკის
მომავლის წინასწარ გამოცნობა რა მიმართულებით თავისუფალი ბაზარის საიტს წაიყვანს უმადური საქმე და ალბათ არასწორიც. მაგრამ ნუ შეიძლება არსებობდეს რაღაც ტიპის პრიორიტეტები. იცი, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის ამ პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ ვითარებაში რა არის ის რაც ეკონომიკას გადაარჩის? თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენად სწრაფად შეიძლება ქვეყნის ეკონომიკა განვითარდეს და რამდენად სწრაფად შეიძლება ქვეყანა მოიზრდოს უზარმაზარ ინვესტიციები, რომელიც გახდება სწორედ იმის წყარო, რომ შეიქმნას დამატებითი სამუშაო ადგილები და თან კვალიფიციური მუშახელი გაიზარდოს ამ ქვეყანაში, რა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ეხლა ჩვენ ნახეთ აღმოსავლეთ ევროპაში ხელს უწყობდნენ ისეთ კომპანიების მიერ იგივე საწარმოების აშენებას, უნგრეთია მაგალითი, ხო? რომელშიც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ მერსედესის ქარხნები ყოფილიყო და ამან გაზარდა სრულიად ახალი თაობა სამუშაო ძალის სრულიად განსხვავებული კვალიფიკაციის სხვა სტანდარტზე მორგებული, სხვა ღირებულებებზეც, სხვა ჩორის, სხვა ღირებულების ქონე, ხო? ჩვენ ქვეყანას ახლა ჩვენ ეკონომიკას აქვს სამი ძირითადი გამოწვევა. ეს არის დამოუკიდებელ სასამართლოს არ ქონა. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ინვესტორებისთვის. წირ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ყოფილი ინფრასტრუქტურა და დაბალი კვალიფიკაცია მუშახელის და უბრალოდ სიმწირე კვალიფიციური მუშახელის, სიმწირე, ანუ შეზღუდული რაოდენობა კვალიფიციური მუშახელის. ეს სამი უნიშნოს გამოწვევა. ამიტომ ქვეყანამ რა უნდა იზრუნოს, ხო? თუ ჩვენ მოახერხეთ და სწრაფად უნდა მოახერხოთ, რომ ეს სამხელისუფლებას შევცვლით, რომ ქვეყანაში იყოს დამოუკიდებელი სასამართლო და ეკონომიკური დავები კვალიფიციურმა თუნდაც არბიტრო სასამართლომ განიხილოს, მაგრამ ეს იყოს გარანტირებული იყოს კვალიფიციური განხილვა ინვესტორისთვის და მან იცოდეს, რომ ამ ქვეყანას სამართალს ნახავს. მეორე, მთელი რესურსის ინვესტირება უნდა მოხდეს ინფრასტრუქტურაში იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს მაღალგამტარებლიანობა, იქნება ეს გზავნილო გზები, რკინიგზა, პორტები, სადაც სახელმწიფოს შეუძლია და საჭიროა სახელმწიფოს ინვესტირება და რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა გააკეთოს ინვესტირება იმაში, რომ ხელი შეუწყოს კვალიფიციური მუშახელის რაოდენობის ზრდას. ეს არის ძირითადი მიმართულება. დანარჩენი კერძო სექტორი გააკეთებს ყველაფერს. ხო, დაი, სწორედ ამაზე მინდა გითხოთ, ბიზნესის როლზე და ბიზნესთან თანამშრომლობაზე. სად არის ჩვენ ხელისუფლების, სახელმწიფოს და ბიზნესის თანამშრომლობის მაინც და მაინც ბევრი და წარმატებული? როგორც ეს მე გვერ აღმოვაჩენთ ხოლმე, რომ ამის უკვე ცოტა ძალდატანება იდგა. და აი თქვენ რა გგონეთ, რა არის ის ეკვილიბრიუმი, სადაც თუ არის შესაძლებელი რომ ასეთ დადგეს, სადაც ქართულ ბიზნესს შეუძლია რომ ქართულ სახელმწიფოსთან ერთად რეალური თანამშრომლობა მოახერხოს და რეალური შედეგი მოიტანოს, თუნდაც კვალიფიციური კადრების აღზრდის მიმართულებით. ეს განათლებაში ინვესტიციას გულისხმობ, განათლებაში ინვესტიციას გულისხმობ, როცა კვალიფიციური მუშახელის რაოდენობის დას ვახსენებ ინვესტიციას განათლებაში. და ეს განათლებაში ინვესტიცია სახელმწიფოს მხრიდან, სწორედ იმისათვის, რომ ჩვენ მართლაც რეალურად მოქმედი პროფესიული განათლების ცენტრები ქონდეს. მაგრამ რა ტიპის კადრები გვჭირდება? ბატონო, მაგრამ ბაზარმა უნდა უკარნახოს პირით, ხო? ნუ ამ შემთხვევაში გამოცდილება ცუდი გვაქვს. ამ შემთხვევაში სახელმწიფო აფინანსებს სიტყვაზე ისტორიკოსების ისტორიის ფაკულტეტზე სწავლა უფასოა, სწორედ იმიტომ, რომ თითქოს ვცდილობთ ამ პროფესიის გადარჩენას, როცა ამ პროფესიის გადასარჩენი არაფერი არ არის. პრიორიტეტების ამბავია, ხო? ჩვენ სახელმწიფოს როლი ბიზნესში საერთოდ ერთადერთი უნდა იყოს, ხო, რომ გარემო შექმნას, ანუ უსაფრთხო გარემო, კანონის უზენაესობა და კარგი გამართული ინფრასტრუქტურა. სხვა არაფერი არ ჭირდება კერძო სექტორს. დანარჩენს კერძო სექტორი თვითონ მოაგვარებს. კონკურენტული გარემო სწორედ მაშინ იქნება, როდესაც არის კანონის უზენაესობა და სახელმწიფო არ ერევა საერთოდ ბიზნესში და არ უნდა ჩაერიოს და რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს სახელმწიფოს ხელში ნებისმიერი საწარმო, ხო? იმიტომ კერძო სექტორი სწორედ კონკურენტულ გარემოში ახერხებს განვითარების შექმნას, ახერხებს სწორედ კონკურენტული გარემოა ის აუცილებელი პირობა, რომელიც აიძულებს თითოეულ მოთამაშეს, რომ თავისთავში გააკეთოს ინვესტირება, რომ მაქსიმალურად დაიხარჯოს, რომ მისი ტექნოლოგიები იყოს უფრო მოწინავე, რომ თავის კონკურენტზე უკეთესი პროდუქცია შექმნას, ხო? და ამიტომ სახელმწიფოს როლი უნდა იყოს და ასეც იქნება აუცილებლად, როდესაც ეს ხელისუფლება შეიცვლება. რა თქმა უნდა, კორუფცია არის უზარმაზარ გამოწვევა და შესაბამისად კანონის უზენაესობა, კორუფციის აღმოფხვრა, ეს არის სახელმწიფოს უმნიშვნელოვანესი როლი, რომელიც მას შეუძლია ითამაშოს ეკონომიკურ გარემოს გაუმჯობესებისთვის და ინვესტიცია განათლების სისტემაში იმდაგვარად, რომ ჩვენ მივიღოთ არა უამრავი უმუშევარი და სხვა განათლების კონე, ვიდრე ბაზარში შეიძლება, რასაც დღეს ჩვენ ვიღებთ, ხო? და რეალურად სამწუხაროდ დღევანდელი განათლების სისტემა აცხობს ისეთ კადრებს, რომლებსაც
აქვს ის განათლება, რომელიც ბაზას არ შეიძლება, შესაბამისად ჩვენ გვაქვს სწორედ უმუშევრობის მწვავე პრობლემა ახალგაზრდებში, რაც არის თავისთავად ძალიან დიდი გამოწვევა და ამავდროულად ინფრასტრუქტურის სწრაფი განვითარება და ქვეყნის როგორც დერეფნის სატრანსპორტო დერეფნის როლის ზრდა. ეს თუ სახელმწიფომ გააკეთა ქვეყანას იქნება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ორნიშნა ეკონომიკური ზრდის პირობებში ჩვენ ძალიან სწრაფად დავეწევით ბულგარეთს ცხოვრების დონეს. ეს არ არის მიუღწეველი მიზანი. ეს მიღწევადია აბსოლუტურად. თქო და ამისთვის ჭირდება სწორედ აი ამ პრობლემის გადაჭრა, რომელიც მე ჩამოთვალე. დანარჩენს გააკეთებს კერძო სექტორი. აქ ვერ წარმოიდგინეთ, როგორი კონკურენცია იქნება, ჯანმრთელი და ჯანსაღი კონკურენცია სხვადასხვა ინვესტორებს შორის და ადგილობრივ კომპანიებს შორის, როგორც კი ესეთი გარემო შეიქმნება, სადაც ისინი იგრძნობენ, რომ არიან უსაფრთხოდ, რომ სადაც კანონი კანონობს, კანონის უზენაესობა და სადაც შესაძლებელია კვალიფიციური მუშახელის ადვილად პოვნა. ბატონო ბადრი, მინდა გითხოთ ჩვენი ეკონომიკის ამწუთას მიმდინარე ყველაზე ძიმე პრობლემას, ინფლაციას. და აქ ჩვენ ხედავთ ხელის გაშვების მცდელობებს. ფაქტია, რომ ხელისუფლება და მათ შორის ძალიან ბევრი ადამიანი ხელს იშვებს ეროვნული ბანკისკენ, რომელიც თითქოს ცუდ როლს თამაშობს ამ ყველაფერში, მისი არა ოდესე თქვათ უცნაური გადაწყვეტილებებით რა დროს და რა რაოდენობით შეისყიდოს სხვადასხვა რაოდენობით ვალუტის მასა ბაზარზე. მაგრამ ასევე არსებობს მოცემულ გარემოებები, რომ გამოვიდა ბევრი ფული, იმიტომ რომ ჩვენ ავიღეთ ვალები, იყო პანდემია, მოგვიწია ბევრი ფულის დახარჯვა. Ну, ხელისუფლების არგუმენტები ძირითადად ასეთი და ასევე ისინი მიუთითებენ სოფლიო, ასე ვთქვათ, ბაზარზე არსებულ მდგომარეობას, ინფლაცია ყველგან პრობლემაა. თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემის წარმოშობას? იმიტომ რომ ეს ყველაზე რთული საკითხია ამ წუთას, ყველაზე მეტად მოქმედებს ფასების და ადამიანებზე და როგორ ხედავთ გამოსავალს, თქვათ, აი მომავალი თვეების მანძილზე, იმიტომ რომ სასწრაფად მოსაგვარებელი პრობლემაა. ეხლა თქვათ, პირდაპირ ენერგო მატარებლებზე ფასების და არის ის ფაქტორი, რომელსაც შენ ვერანაირად შენ კონტროლის ქვეშ არ არის, ხო? ამიტომ ენერგო მატარებლებზე ფასების და თავისთავად ხელი შეუწყო ზოგადად ინფლაციის ზრდას, არ ამხოლოდ საქართველოს, არამედ სხვა ქვეყნებშიც და არის ეხლა უნდა თქვათ პირდაპირ, რომ იგივე ლატვიის პარლამენტის წევრს ვესაუბრე, 28% იყო იქ ერთ მომენტში 28%-ზეც კი ავიდა ინფლაცია. Ну ჩვენ ბოლო ერთი წელია ორნიშნა ინფლაცია. ჩვენთან სხვა პრობლემა არის, ჩვენთან სხვა პრობლემაა. განსხვავებით საქართველოსგან, ლატვიაში ინსტიტუციების მიმართ დობა არის მაღალი. ხო? ჩვენთან ინსტიტუციების მიმართ დობა არის აბსოლუტურად განადგურებული, გამომდინარე იმ გადაწყვეტილებიდან, რომელსაც იღებდნენ ეს ინსტიტუციები და გამომდინარე იქიდან, რომ ინსტიტუციები არ არის დამოუკიდებელი. შესაბამისად ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს ადეკვატური, მაინც ყოველთვის ეცბადებს, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებებს ემორჩილება ეროვნული ბანკი სამწუხაროდ, თვითონაც დამოუკიდებელი ეროვნული ბანკი. შესაბამისად, ახლა იგივე ზოგიერთი შეფასება ინტერვენციებზე დაკავშირებით საუდა ბაზარზე არ არის ხოლმე ადეკვატური, ახლა უსმენ სხვადასხვა ექსპერტებსაც. ზოგადად სურავი კურსი ალბათ სწორია, მაგრამ ჩვენი პრობლემა სხვა რამეში მდგომარეობს. ჩვენ გვაქვს პრობლემა იმას დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი უარყოფითი სალდო გვაქვს ექსპორტსა და იმპორტს შორის, ხო? და ეს სალდო ივსება იმ გადმორიცხვებით, რომელსაც ქართველები ახორციელებენ უცხო. ეხლა დღეს ჩვენი ლარის სტაბილურობა არის დამოკიდებული იმ 10000-ობით, 100000-ობით ქართველის გადმორიცხვაზე, რომლებიც შრომობენ, წელებზე ფეხს იდგავენ და შესაბამისად ეს არის დღეს მასტაბილურებელი, რაც არაჯამრთელი ფაქტორია თავისთავად, ხო? თავარია, რომ ეს უარყოფითი სალდო ნენერას შემცირდეს. ამისთვის არის აუცილებელი, რომ ქვეყნის საექსპორტო პოტენციალი გაიზარდოს და ეს ექსპორტი არ იყოს რუსეთზე, სრულიად არასტაბილურ ბაზარზე დამოკიდებული და იყოს დამოკიდებული და იყოს ორიენტირებული ევროკავშირის ბაზარზე, რომელიც არის სტაბილური, სადაც გადამხდენ უარიან ადამიანები ცხოვრობენ და შესაბამისად ზოგადად თლიანობაში ხერ სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს იმას, რომ ლარის მიმართ არ არის ის ნდობა, რომელიც შენი ეროვნული ვალუტის მიმართ უნდა იყოს გამოდინე იმყევებისგან, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებოდით ბოლო წლებში. ამიტომ აუცილებელი, ეს არის კომპლექსური პრობლემა, რა თქმა უნდა, ამისთვის აუცილებელია მართლაც, რომ იყოს ისეთი პირობები შექმნილი და უბრუნდები, რასაც საუბრობდი, რომ ქვეყანაში გაიზარდოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ლარის სტაბილურობა არ იყოს დამოკიდებული მარტო რეგულირებულ რემიტენსებზე და გადმორიცხვებზე საქართველოს წასული ჩვენ თანამოქალაქეების მხრიდან, და როგორც კი გაიზდება
უცხოური ინვესტიციები, რომელიც თავისთავად არის ყარუალტის შემოდინება ქვეყანაში, ხო, გარდა იმისა, რომ ეს უზრუნველყოფს შემდგომ სრულიად სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილების შექმნას, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი, რომელიც ჩემი აზრით დააბრუნებს ნდობას ასევე ლარის მიმართაც. ამიტომ დღეს, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, არის ჩვენი მსხვილიდან არაკონტროლირებადი ფაქტორების გამო მაღალი ინფლაცია, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ, რა თქმა უნდა, გრძელვადიან ხედვას დღევანდელი ხელისუფლებისგან, რომელიც მას არ გააჩნია, თუ როგორ უნდა გაუმკლავდე ესეთი გამოწვევები, როდესაც არის რეგიონში, როგორ უნდა გაუმკლავდე შენ იმ გამოწვევებს, რომელიც მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა, ეს ფასების და ადამიანების გაღატაკება ყოველდღიური. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ახალ ბიუჯეტში, ხო, რომელიც წარმოდგენილი იქნა, ეხლა მგონი გადაიდო მისი განხილვა, კვლავ იგეგმება, ну просто это издеба социальных შემწევებს და ამოკრიულ ადამიანებს რიცხვი რეკორდულ რაოდენობაზე გადის. ანუ მთელი ჩვენი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის საზრუნავი სამწუხაროდ გახდა არა ის, თუ როგორ განვითარდეს ქვეყანა, ხო, არამედ როგორ ყოველთვიურ რაღაც მიზერული თანხებით უზრუნველყოს მთელი არმია სოციალურად დაუცველი ადამიანების. მოდით ასე ვთქვათ, საქართველოს დიდ ნაწილებში სოფლად кэшის ნაღდი ფულის შემოსავლის ერთადერთი წყარო ეს არის ბიუჯეტი. სხვადასხვა ან პენსია ან სოციალური დახმარების სხვადასხვა ფორმა. თავისი მნიშვნელოვანი პოლიტიკური მდგენელით ვისთან მიდის ეს სოციალური? როგორც ჩანს ეს პოლიტიკაა, რაც უფრო მეტი დამოკიდებულია ესეთი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტიდან შემწეობაზე, მით უფრო მეტი ზეგავლენა აქვს დღევანდელ ხელისუფლებას ასეთ ადამიანებზე და მათ უყურებს როგორც ელექტორალურ რესურსს. და აბსოლუტურად არ არის რუნვა იმაზე, როგორ გადავიყვანოთ ეს ადამიანები დამოუკიდებლად, დამოუკიდებლად ფეხზე მდგომ ჩვენ თანამოქალაქეების კატეგორიაში, როგორ მოვახვედროთ სოციალურად დაუცველი კატეგორიის ადამიანები. ამაზე კი არ მიდის რუნვა, არამედ იზრდება ეს არმია, ასე რომ თითქოს გაგიჩნდება ესეთი განცდა, რომ ეს არის მიზანდასახული პოლიტიკა, რომ გაიზარდოს სოციალურ შემწეობაზე დამოკიდებულ ადამიანების რიცხვი ქვეყანაში იმისათვის, რომ უფრო მეტი ბერკეტი კონდეს ხელისუფლებას არჩევნებზე, რომ როგორმე მიიღოს ხმები ამ ადამიანებისგან, რომელსაც სხვა აღარაფერი აღარ დარჩენია გარდა იმისა, ერულდოს ყოველთვიურად ამ შეწეულებს სახელმწიფოსგან. დიდი მადლობა ბატონო ბადრი, ძალიან საინტერესო იყო. ჩვენ გავაგზავნებთ ამ თემას საუბროს, თუ ელოდებთ, რომ ლელოს სტუმრები გვეყოლება ყოველთვის.